ახლა მე შენ პირს გაგიხსნი და თუ იყვირებ, ამ სონიას ტრაქში გაგიკეთებ. მერე ავიღებ შენს მეგობარს და იმასაც ტრაქში გაგიკეთებ. მერე ავალ ზემოთ, ზემოთ. ცოტა კვერცხებზე შემცივდა. ალბათ მატი კუჭს იქნევს. რადგან ეს შენი არჩევანია. პირი გაახე. სვლილო ცემო. იცოდე ერთგულება დაგიფასდება. მაგრამ ღალატი სიკვდილს სანადრელს გაგიხდის. სასო, სასო. დროა ჩვენი ურთიერთობა ახალ ეტაპზე გადავიდეს, სასო. აბა რა სიტყვით სასო? არ გინდა უახლეს ისტორიაში ჩვენი გიდი გახდე? ეხლა ჩააჯვავ სიამოვნებაში და ხომ ვიცი თავს წავაწყვიტო. სასო მართალია, სჯობს მოემზადონ და უფრო საინტერესოდ გაგვატარებინონ დრო. რამდენიმე დღე არაფერს წყვეტს. კარგი ხო? როგორც ვლადი იტყვის, ისე იქნება. ოღონდ ილოცე წარკვეთილო, რომ ეს ლოდინი ამაო არ აღმოჩნდეს და გართობა მოგვეწონოს, თორემ აი ამ ბავშვს ტრაქში გაგიკეთებ.